მოგესალმებით შემოერთგულო მაყურებლებო, დღეს მე წარმოგიდგენთ ჯეტია 5 გიორგისთან ერთად. მოგესალმებით ყველას მაგას. და სასტავი, გავუვითითეთ პანტოებით. ხო, პანტოს არ გავს გიო? პანტომინი. პანტონინი. ხო, აი პანტოს გაეძრო. ხო არ გადაო. წამო პანტოთი წავიდეთ, ჩემო ძმაო. მინი ავიდე. მეც მინი ნახე. არა და პანტომი უთითეთო. შენ და შენი ბარგები მოკრეთ რა ძმა. შენ და შენი ბარგები რა. შენ და შენი ბარგი. წამოდი, მოდი. გიორგი, გაიცა. ვაი, მე საჩევედი ბიჭო. ვაი. ეს არ მეგონა მე თუ ინგრეოდა. სიმართლე რო გითხრა, რომ სიმართლე გითხრა, გიორგი, ანკარას ითხრა. ძიტკობა. ალერსი. ბიტი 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 გიშა. არა, არა. ბიტი არა, არა. No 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 no. ხოცებ, ხოცებ, ეგარი მიყვარხარ, მიყვარხარ. ტიკიერო მი ამორ. ტიკიერო მი ამორ. ტიკიერო. მიდი. ნახე, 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 პროსტა საჩევედი და პროსტა რა კონტროლი იყო, მეგობრებო. შემიფასეთ გეხოცებით. გიორგი ჩამოვიცილეთ ეგრევე. გიორგი აღარ ჩანს, მეგობრებო. გიორგის ვეუნებოდი რომ წამოდი მეთქი, აი ნიძლავი მეთქი, არ გინდა ბიჭო, გავიხსენოთ მეთქი ძველი დრო და არაო რა, სიღარიბის ზღვარზე ვარო რა და ანუ ხო ხვდებით მეგობრებო რა. შემეცოდა, შემეცოდა ცარა ეხლა. აი არა, არა ბიჭო, არა, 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 შემამჩნია და გადავარდი მეგობრებო, თქვენ ხედავთ ეხლა. და შენთან ვარ ძალიან ახლოს. აუ, ეს რა შვება ბიჭო, ხო არ გადაავ. წამოიცდე. ვაიმე, მინი. ჯორი ისავიღოთ რა. რა ზგონი ავიღოთ მეგობრებო, რომ იმენა ეგრევე. ეგრევე გადავიდეთ. დაულგიო. ედავ. კი არა, ის რა შვება. კონტაქტ. დი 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 დი. სადუნ, აუ, ნახე ჩეკპოინტი სად არის ბიჭო, იზია, იზია, ძალიან იზია. ერთ სამით კე იზია, იზია, ერთ წამ აცადე. აცადე გიორგი, ერთ წამე. და სიგნალა. ჩემი გიჟი, პანტო. აი, ბიჭო, რატო? პანტონინიო. მიდი, მიდი, შენ შეძლებ. თქვენ ეს უნდა შევძლოთ. რატო გო, რატო სრიარდი? ეხოცები, აიღე ჩეკპოინტი. ჩეკპოინტი ავიღე, yes. Yes. ძლივს მეგობრებო. ძლივს ჩეკპოინტი. პანტოთი ძალიან ძნელი აქვს ის. რბოლა ე, სპატაშორის. აბა, რა გადავჭირო? სკუჩნა ჩამოვედით მეგობრებო, თქვენ ხედავთ ახლა. მეორე კრუგზე მივდივარ. ვა, გიორგიც გადმოვიდა. გიორგიც გადმოვიდა, ნახე, მეორეზე. ნელა ფრთხილად, ესე, მშვენიერია. პროსტა აი ახარ მოგვიწურდეს რა, აი ძალიან ხტუნავს მანქანა, თქვენ ხედავთ მეგობრებო, მაგრამ რა თქმა უნდა გადავალთ, რა თქმა უნდა, ხო გჯერათ ჩემი მეგობრებო, მე თქვენ ხელებს ვხედავ მაგლ აპლოდისმენტებს და მაგ აინ ჩავარდით ახლა, მაგრამ ამას არ ვიჩნეთ, ხო? მიდი, მიადგე. წავიდე, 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 წავიდე. ეგარი, მიყვარხარ, მიყვარხარ, ტეკიერო. კიდევ, კიდევ, კიდევ. აი ეს, აი მე მჯერა ყოველთვის ჩემი პანტოსი მეგობრებო, იმიტომ ყავს რა ორი, იმიტომ ყავს რა. რაც არის გიორგი? მინი, ხო, მინი. მე ამას პანტოს ვეძახი, იმიტომ რომ ტყუპები არიან. ნახე რა საყვარელია. როგორ ზიბარ ელეგანტურად მეგობრებო. ეგა მშვენიერია. მეორეზე ვარ. აჩავა. ულაპ გეზუძუალ, მეორეზე აი კუშა. ეხლა უცებ იკუშა გაეძრობა. პირველზე თქვენ ხედავთ მეგობრებო. ნახე, ნახე რა უძრო, დრიფტი დავდივარ ბიჭო, აი მე. მანქანა არავინ არ იმიდი. მომწე თორე, თოდე. აუ, დაგეძინა ძმა. მიდი გეხვეწე, ნიტროსთან მიდი, ნიტროსთან მიდი, ნიტროსთან მიდი, ეგარი, ეგარი. მიყვარხარ. არა, არა, არა. მე მისაწყალი.
იმის სათუთი მანქანა. აფეთქდებით ახლა აკაბერეთ მეგობრო. არა, გადავ. ნახე რა აფეთქება მოუწყ, რა ფეივერკი გავუში უცებ. ხედავთ? გაწურა, გამოწურა, შეხედათ მეგობრებო. ოპა, ოპა. ფინიშია მოგრჩევეთ, ჩემი. ო, შეერაშვრები? აუ, დნფ ხარ, სამწუხარო, თუ არ? შეხედე როგორ აიღო? მაგრამ აინც დნფა. მაგრამ აინც დნფა. ჩატში გაისპამოს, ჩატში რა. კომენტარებში გაისპამოს დნფ ბატონ გიორგის. დნფ. დნფ შენ, დნფ შენ. ძმა, აბაჰე, დროებით. ჩაო, ჩაო. ძმა, ეგაც ეგრე. პირველზე გავედით, მეგობრებო, კაი დაწყება იყო, მინდა ვაღიარო. მშვენიერი. მშვენიერი, მითუმეტეს პანტუებით, მითუმეტეს. მითუმეტეს. აუ, ეს არ მინდა მე, ეს ელექტრიკა, ბიჭო, ხო არ გადააობდო? რატო? ეს არ მომწონს, გიორგი. მე მომწონს, და ეგავი რუსი. მე უნდა ავიღო T20, ჩემი გიჟი გადარეული. და ხო ელექტრიკა? მოიცოდე ერთამი? არა, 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 T20, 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 T20. ზარ ხარი რა. ეხლავე ძმა, ეგაც ეგრე. Ready. და მეგობრებო, მინდა ყველას დიდი მადლობა გითხრათ, ესეთი პოზიტიურ კომენტარებს წერთ ყველა ვიდეოზე და რომლის კომენტარსაც ყველაზე ბევრი ლაიქი ექნება, დღეიდან ის კომენტარი აიპინება და დაიგულება, მეგობრებო, როგორც თქვენ ეძახეთ. ასე რომ სასტავი, თქვენ მოიფიქრეთ, დაწერეთ რა, ანუ რა კომენტარი ძგინდათ და დაგიგულებთ, მეგობრებო, და აი მე ნაკპინავ, ჩემი დაღარჩა მოგხსნი, ხო არ გადაო. იმენ აიპინები სერიოზულ დონეზე. გეუნებით, მეგობრებო. აიპინები თქო. და მე ამ დრო ამასობაში გიორგის ვასწრებ თქვენ ხედავთ მეგობრებო და დაუსიგნალა ბატონ იკუშამ და გადაუსრო. ოპ ოპ აკრაკ რაღაც გაიდუჟენია გაეწ. ვაუ რა ლამაზია თქვენ ხედავთ მე ეს გზა გეცხნება თქვენ მეგობრებო. ეს გზა გეცხნება თქვენ სასტავი რა მაგარი გზა არის ხო არ გადაობ. აქ უნდა გავიდე ყველა ვარიანტი ძმაო. აქ უნდა გავიდე ყველა ვარიანტი. მიდი. შეხედეთ, შეხედეთ რა კონტროლი კამფეტ ჩემი რა. რა მოგივიდა ბიჭო? და გაფრინდი თავზე ირო. დავიდა? ეგ არის მშვენიერია? შეხედე, შეხედე რა როგორი ხულეკებით გავძვერდი. შევედშიგნით რა, იმენა, მითა შემოვიდე ამაღამ შენში. ეგ აი აი ვარიანტი გამოვიდა. მეგობრებო, თქვენ ხედავთ, მაგრამ აი მე არანო. ეს არ მომეწონა, ეს ხლა ეს მე არ მომეწონა, მეგობრო, მე ჩეკპოინტთან ვიყავი ახლოს უკვე და და თვალებიც მიჭრელდება. აგრამ იკუშარ, ეს იკუშარო, არ გადავიდეს, მეგობრებო, არ გადავიდეს და არ თქვას რომ აი მე გიორგი სად არის? რიკა, ფინიში გელოდე. რა ვახარ ძმა? აუ ჩავარდი ახლა, რა იქნება, გიო? და ძმაო, მე უკვე წა. მოცუღლუტობ რა, პლიზ, რა. მოჭრა, მოჭრა, მოჭრა. ამას მა ეგრევე დავეწევი რა. ამას ეგრევე დავეწევი სასტავი. თუ ეხლა ჩავარდა? თუ ეხლა ჩავარდა, იმენა იზ დავეწევი. Easy peasy. Lemons, lemons. არა, კაროჩე. არა, არა, არ გინდა შეგამჩნიე გიო და გაგისარი. მიდი, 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 იკუშ, მიდი იკუშ შენ ამას შეძლებ. ისე ვიგივენაირად უნდა. აი, არა შენი. ნახე რა, სადა დოდი. ისე ვიგივენაირად ავიღე. ნახე, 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 რა მაგარია ჩემი, მომწონს ეს გზა. ეს აი ესეთი გზები მაგრად მომწონს მე პირადად. მინდა ვაღიარო. და მინდა გითხრათ სიმართლე და გამოგიწყოთ მეგობრებო. რო, ესეთ გზებზე ვაფრენ. ვაფრენ. და თქვენ ხო მოგწოთ არა სასტავე? რა თქმა უნდა მოგწონთ. ეხლა ყველა მაგას მეუბნება, იკუშ რბოლა დაიდოს ჩემი. იმენა ეგრე წერთ ხომ? იკუშ რბოლა დაიდოს აგვიანებს რბოლა. ბიჭო, სად არის ჩემი? აი სად არის და შევედით ფინიში კიდევაც, მეგობრებო, თქვენ ხედავ, თქვენ ხედავ ჩიამჩნიე. მიდით, მიდით მა, შენ შეძლებ ეხლა რა? რა გჭირს ბიჭო, რა გჭირს? რატო ხარ ესეთი მოთენთილი თო, გიო? შენიერია, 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 თქვენ ხედავთ მეგობრებო, ეგერევე შემოვიდა ჩათვალეთ და დნფ არანაირად არ დარჩა. ერთი ვიდეო დადო გიორგი.
თქვენ თუ იცით, სამირბოლა იყოს სამივეზე დნევ დამტოვა. თუ გახსოვთ თქვენ, ჯავრი უნდა ვიყარო, მეგობრებო, ჯავრი, ეს უკვე მეორე, მეორე დნევ. ეს მეორე დნევ სასტავი. თქვენ პროსა დათვალეთ ახლა. აპლოდისმენტები იკუშას, ვერ ხედავ ხელებს მაღლაც. ენაც ეგრე. ეგრევე ტეოცი მომცა ძმაო. გიო, ეგრევე ტეოცი ჩამახუტა და მითხრა რომ ბატონო ირაკლი თუ გსურთ, დაჯექით და გზა განაგრძით. რომ გიორგი კიდე დნფ დარჩეს. მაგრამ მე ახლა ვიღებ სუსტ მანქანას რომ შენ გამასრო. აო, შენ შანსები გქონდეს. ეს რა ფერის მანქანებია რა? ხა, წავედი. რა სუსური მანქანებია ეს რა? ესენი რეებია, ბიჭო. ოი, ძმაცა და ერთ წამი გიორგი. აფიზიანებული. ცოტა ხა მოდი ზენტორნოც გავახუროთ, მეგობრებო. მოდი ზენტორნოც გავახუროთ ახლა, თორემ ძალიან დიდი ხანი მიდგას ეს garaში. ძალიან დიდი ხანი და ერთხელ იქნება ეს დამისტუკებს მე და გულიც დამარტყოს მე და მაგიან. ახ იმალ ზენტორნმა იყო, ბიჭო. რო დინდელი მანქანა, ჩემი ზენტო. ცოტა ზეც კი მიჭამს ახლა, სიმართლე გი, ნახე. აა, არეთყობა მომეთ. აი შეხედე, აი აი როგორ აგრესიულად იწებს. და აი რატო იწებ ახლა შენ ესეთი აგრესიული პიროვნება რატო ხარ? ჰა? რატო? იმიტომ რომ დნფ დარჩი ორჯერ, ხო? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, აი. ეს არ გიქხა შენ. ოპა, ოპა, პერევალი გაეძრო, ბიჭო. პერევალი. ო! პერევალი, პერევალი მოიხოდა. ეუ, ეს რა ლამაზია, ნახე ჩემი. ვაჩაგი ფრაგიო. მიდი, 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 ეგარი, ეგარი. შვენიერია, მეგობრებო, შვენიერია. თვალები, ბიჭო, აი მე თვალები ამიჭრელი და. მიდი, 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 მიდი. ცოტაღა, ცოტაღა. შვენი ჩეკპოინტი იმენა აქვე არის. ანუ სრიალი, ეხოცე. და ტრიალ და გავიდა იგუშა გაცურა. ამ ხელა. ოი მე, კინაღამ დავეჯახე ბიჭო. იორგი მოგზდეს? კი. აიღო. ვეთ ფრენი აიღო. აუ, აქ უნდა შევიდეთ ბიჭო. აუ. ყველაზე მაგრად მიზღება აი აქ შესვლა რა. ვაი ხომ ნახოთ როგორ ვატარებთ, როგორ ვატარებთ? არა, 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 არა. ოი ცოტე. აი მე. გაწერი. ეგარი. ეგარი და გორის ციხე. ნა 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 ნა. ოი მე, კინაღამ დავეჯახე. ძალიან სწრაფია და ძალიან სუღლუტია ეს. ვეთ ფრენი მინდა ვაღიარო. მინდა გამოგიტყდე გიორგი და მინდა სიმართლე გითხრა. მაგლა ვერა ვიღებთ ჩეკპოინტს, თო? რო გადაუფრინოთ? მოდი აბა ვცადოთ ერთი. მაგრამ თუ ავიღებ ჩეკპოინტს. აა, ვიღეთ ნახე. ბაზარი არ, მაგრამ ჩვენ აქ უნდა გავძურეთ. ჩვენ აქ უნდა გავძურეთ ხვალიკებებით. მანქანა მოგვეცი თუ შეიძლება, ეგრე რა დაგვიბრუნოთ ჩვენი. ჩემი ზენტორნო, ბიჭო. ეს ვისი ნახმარი ზენტორნოა ეს, რა თქმა ბიჭო მე. მე ჩემი ზენტორნო მინდა. სად არის ჩემი ზენტორნო? მომიყვანეთ ხო? აუ ეხლა ამით უნდა ვიარო ბიჭო? აი ზატო. რარი? როგორ არ ჩამოვარდი? აი მე არ გადავარდი. შედი მანქანა მოგცა მანდ გიო? არა. ო მე ცხვისი მომცა, ვიქირავე თუ ეს რა, რა მაფიაა? აუ ვიდა პერევალი, პერევალზე ვარ, მოდი. ავი დავი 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 და ეგაც ეგრე მეგობრებო. თქვენ ახლა პროსტა ახლა აპაუზებთ ვიდეოს. იმენა ლაიქს წვეთ. იმენა ლაიქს უნდა წვეთოთ მეგობრებო, ღილაკი. რაც არის მაუსი უნდა დააწკაპუნოთ, ასე და ასე შემდეგ. მე ახლა გადავარდი ამ დელაპარაკში, თქვენ ხედავთ. თქვენ საყვარელი მაუსი მიიტანთ ლაიქთან და უბრალოდ ლაიქი. ლაიქი. არჩავარდე. ეგრე რა ჩემი ზენტორნოც მომცა. შვენიერია. რა გადაო? შვენიერია, ხთოვანებული ვარ მე და ვაღიარო.
აგვისრუა მანჩი. მოგზდევ. აუ, ჯეტით მოგზდევ ახლა, ე? შევიცეთ აქ ბობო. ხო, არ ხატავ გინიზნე, ბიჭო. არა, გადარჩი. ტყუია იცილე. ტყუია იცილე, ტყუია. რალამაზია, რალამაზია. ვარსკვლავ დაცვენა. ტრუპას რაკენი გამოედი თუ შენ გამოგედო. ვაიმე! არა. ძალიან ცუდად დამყავს, აი გეუნები ძალიან ცუდად დამყავს. პირველ იმაზე გადავრჩი, მაგრამ ახლა აღარ გადავრჩები, ნახე. ოპა, ნახე რა ჩაჭრა გავაკეთე, მეგობრებო, გთხოვთ შემიფასეთ რა. ახლა გიორგის დავეწევი მე უცებ. დი. თუ ხედავ დავეჯახე, არარანაირად. აბა, აბა ისე ავიღოთ ჩეკპოინტი. მანქანა ამოყირავებული ავიღე, ბიჭო. ვაი, ეს უკვე სხვა ფაქტია. გაიწეკ ალბატონო, თუ შეიძლება არ გადარეკო პოლიციაში რა. ოუთ. გადამირჩი ახლა, გიორგი, გადამირჩი, ძმა. ზადნი შემოვედი, გადაგვირჩი, მეგობრებო. ორი დნფ. და ახლა პირველზე შევიდა რა. სამწუხაროდ გადაგვირჩა. მაგრამ მომავალში გეგმები მაქვს მე. რაღაც გეგმები მაქვს დასახული, რომ იცოდეთ სასწაულ. ოპ ოპ ოპ, ხელები გაიიტყრო, ერთ ხელი მოიგო და რა დღეშია ბიჭი რა, ნახე რა. საღოლ შენ, საღოლ. მოკლედ მეგობრებო, როგორც ძალიან ბევრი ითხოვდით, ესაც თქვენი რბოლები. ასე რომ, ახლა ლაიკი თქვენზეა, კომენტარი თქვენზეა და ვიღაცა აიპინება. ასე რომ სასწაულებად თქვენიც. დაგემშვიდობებით და შეხვდებით მომავალ ვიდეოში. ნახვამდე. ჩაო, ჩაო, სასწაულებად.